გადაგვეცვალა ვაფშე ყველა. მშობლების მხრიდან სამწუხაროდ გარდაცვლილი ყავს ბებიები და ბაბუები. ნათესავი არ ყავს არავინ, მამის მხრიდან ბიძა ყავდა და სამწუხაროდ ისიც გარდაიცვალა. ხო და მხოლოდ ერთი ნათესავი ყავს სამეგრელოში, ეს არის მამა ჩემის დეიდა, რომელიც ჩვენს გვერდით დგას. მამა ჩემი არის დაკრძალული დასავლეთის სენაკში კონკრეტულად. მანდ არიან მამა ჩემის დედაც, მამა ჩემის მამაც, მამა ჩემიც, დედა ჩემიც, ბიძა ჩემიც, მამა ჩემიც ძმა, ყველა ერთად არიან დაკრძალულები. კი. და ის დედა. კი. ცუკრ და ლაშა შემეხმიანა დადო ჩვენი ვიდეო და ნამდვილად არ ველოდი ხალხისგან ასეთ სითბოს, ასეთ ყურადღებას და მით უმეტეს ასეთ ფინანსურ დახმარებას და რავი, აი ყველას ძალიან დიდ მადლობას ვუხდი, ვინც დადგა ჩვენს გვერდით და ბავშვების გვერდით და.